მღდელობისა წესითა შემკობილ იქმენ და სამღდელონი სამკაულნი შეიმოსენ, ყოლა სანატრელო მხთივ გამბრძნობილო პორფირი და კურნებისა სიმაღლითა განშვენდი, ევედრე ქრისტე საღმერთსა შეწყალება ცულთა ჩვენთათვის. ამინ. დღეს ახალი სტილით 11 მარტს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღაზელ მთავარეპისკოპოს წმინდა პორფირიოს, წმინდა დიდმოწამე ფოტინე სამარიტელს და მის ძეებს, ვიქტორის ფოტინად წოდებულს და იოსიას, წმინდა მოწამეებს ანატოლიას, ფოტოს, ფოტიდას, პარასკევას, კირიაკიას, დომნინას და სებასტიანეს, წმინდა მოწამე იოანე კალფას. წმინდა პორფირიოსი 346 წელს დაიბადა მაკედონიაში. იგი სიყრმიდანვე ესწრაფო და მონაზნურ ცხოვრებას. 25 წლისა გაემგზავრა იერუსალიმში იქაური სიწმინდეების თაყვანსაცემად. იგი იორდანის უდაბნოში დამკვიდრდა, სადაც მძიმედ დასნეულდა. პორფირიოს არასდროს დაუკარგავს იმედი ღვთისა. რწმენით განმტკიცებულმა სიწმინდეების მოლოცვა გადაწყვიტა. ერთხელ გოლგოთის ძირში მიგდებულმა სნეულმა იხილა მაცხოვარი, რომელიც ჯვრიდან გარდამოხდა და განკურნა იგი. ქალაქ ღაზის ეპისკოპოსის გარდაცვალების შემდეგ კესარიის მიტროპოლიტმა იოანემ უფლის შთაგონებით იერუსალიმელი ხუცესი პორფირი მოიწვია, რომელმაც გრძალვით მიიღო მღვდელმთავრის ხარისხი. ღაზაში მას დახვდა უამრავი სამსხვერპლო, სადაც წარმართები ამაოთევედრებოდნენ კერპებს, შეეჩერებინათ გვალვა, რომელსაც დიდი ზიანი მიეყენებინა ქვეყნისთვის. ახალმა მწყემსთავარმა ქრისტიანებს მარხვისკენ მოუწოდა და ლიტანიით მთელ ქალაქს შემოუარა. უფალმა შეისმინა მისი ლოცვა, სამოიკუფრა და წვიმა წამოვიდა. ამის მხილველმა უამრავმა წარმართმა ადი და ღმერთი და მოინათლა. გაბოროტებული კერპთაყვანის მცემლები უფრო ავიწროვებდნენ ქრისტიანებს, რისთვისაც კონსტანტინოპოლში ჩასულმა წმინდა პორფირიოსმა და მიტროპოლიტმა იოანემ დედოფალ ევდოქსიასგან შემწეობა ითხოვეს. მართლა 401 წელს ბრძანება გასცეს ღაზაში არსებული ყველა წარმართული სამსხვერპლო დაენგრიათ. დედოფალი მღვდელმთავრებს მატერიალურადაც დაეხმარა, რათა ქალაქში ახალი ტაძარი აეშენებინათ. კიდევ დიდხანს იღვაცა წმინდა პორფირიოსმა და ღაზაში ქრისტიანობა განამტკიცა. ღცოვანმა მწყემსთავარმა მშვიდობით შევედრა სული უფალს. დღეს მოხსენიებული კიდევ ერთი წმინდანი, იოანე კალფა, ხუროთ მოძღვარი გახლდათ და დიდი გულმოწყალებით გამოირჩეოდა. წმინდანმა ერთი დიდებულის თხოვნით მისივე მაჰმადიანი ძმის სული აიყვანა მოწაფედ, რომელმაც ოსტატის წყალობით სასახლეში საპატიო თანამდებობა მიიღო. ერთხელ წმინდანმა თავის შეგირდს მაჰმადიანური სარწმუნოების ცდომილება განუმარტა. ისლამის ერთგულმა მსახურმა თანამოძმეებს აცნობა, რომ ხუროთ მოძღვარმა მაჰმადი დაგმო. ამისთვის უფლის რჩეული შეიპყრეს და ქრისტეს უარყოფა მოსთხოვეს, რაზეც მან მტკიცე უარი განაცხადა. ნაწამები წმინდა იოანე კატორღაში გაგზავნეს, სადაც ქანს გაწყვეტამდე ამუშავებდნენ. შემდეგ კი ქვემდნენ. ბოლოს იგი მოედანზე გაიყვანეს და თავი მოუკვეთეს. მარტვილი ღვაწლი აღწერა კონსტანტინოპოლის პატრიარქის ეკონომოსმა ანდრიამ. დღემანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.